Italieli მსახიობი Gian Carlo Giannini, Ivane Mukhranbatoni, სასახლეში შატო მუხრანში იმყოფებოდა. Მან ღვინის საწარმო დაათვალიერა და ქართული ღვინოც დააგემოვნა. Giannini საქართველოში თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში იმყოფება. So originally the Soviets they put the but it's open here. Yes, open. Open here. The ferry, see water. Okay. It begins. Dove ci saranno dei miei figli. Მიხარია რომ აქ ვარ. მოხიბლული ვარ საქართველოს კულტურით და ძალიან მომწონს შატო მუხრან. ქართული ღვინო მართლაც ძალიან გემრიელია. დიდი იმედი მაქვს რომ ჩემსა და ქართულ მხარეს შორის პროფესიული თანამშრომლობაც შედგება. Ieri რამდენ დღე დასამახსოვრებელი დარჩება შატო მუხრანისთვის, იმიტომ რომ ესეთი ცნობილი მსახიობები არ დადიან ესეთ ასე ვთქვათ ხშირად არ სტუმრობენ ესეთ ადგილებს და ვფიქრობ რომ ესეთი სტუმრობა იქნება ძალიან ტრადიციული მომავალში.